აი როგორ ხართ ახლა სიმართლე გარე ვაჭრობა ისა დაბინძურებული და აი უწესრიგოდ ნამდვილად არ არის მაგრამ ჩემი აზრით ფიქრობ რომ მაინც არასასიამოვნოა ახლა ყველა ადამიანი მოძრაობს მაინც მტვერია ის არის და ის მაგრამ თან დავძენ იმას რომ აშრა გააკეთონ თორე ისე ნამდვილად თვალს რომ გადავავლებ მიყიდი ამეც აი მოუწესრიგებლები არ არიან აი პროდუქტი და ის რომ სიბინძურეში იყოს მაგრამ მაინც რომ გამონყონ ადგილი ისაჯობებს უფრო ვაჭრობისთვის ესე თუ ისე მისაღებია ხლათ ის იდეალურად არ არის მაგრამ არა უშავს მაინც არ არის საცული ხან არის ხან არა არ ვიცი გენეთვალე მე ბაზარში არ დავდივარ შიდა ვაჭრობაში კიდე შეიძლება არა უშავს და გარე ვაჭრობაში არ მე მგონი არა გარე ვაჭრობაში არა იმიტომ რომ სულ გარეთ უწყვიათ ყველაფერი დაბა ვაიმე რა ვიცი ეშელება ამ ქვეყანას რა არის და უნდა იყოს ისეთი აშენებული მაღაზიები როგორც ყო ხომ მე ბაზრები დახურული არ არის რა თქმა უნდა აბა სადაგი გაჩი როგორც ფიქრობ რა დრეცაში შედ როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა უნდა მოაგოლოს თავრობა მისება რა ვიცი აბა მისევალება უნდა გამოიყოს ისეთი ვინმე რომ მოაგვარდეს ეს ესია სულ რა ვიცი საერთოდ არ აგვარდება მარტო ლაპარაკობთ და მეტი არ აქვს მაგას რა კითხვა უნდა შილო რა თქმა უნდა თუ კი სპეციალური ის იქნება სავაჭრო ადგილები ეგაშობია მაგრამ ხალხს უჭირს და არ ალიმასე დაბა თავისთავად ესია